Ciao a tutti, benvenuti. Moga salma bitqolas gamarjoba. Dghes unda visaubrot iribi obyektis piris natsvalsakhelebis shesakhel. Iribi damatebis complemento indiretto, complemento damatebas nishnas indiretto iribs, anu iribi damatebis, iribi obyektis piris natsvalsakhelebze. Tsina gakotelze chven ganvikhilot pirdapiri obyektis piris natsvalsakhelebi. I am such a chamotzerili, it's not so sahelebi, that as a subjectory, it is not so sahelebi, almost such when he said that Zalek Argat, which loves maybe so glamis. Am such a chamotzerili, iribi objectis, it is not so sahelebi, Sanama Matsegada all too short, mooded canvas hot, iribida, pirdapiri object, a beard fanetisaka. Iribi objecti are is objecti, romlis tisats, romlis canats. Romlis gamots, და ასე შემდეგ სრულდება მოქმედება. Აი მაგალითად. Მე ვწერ წერილს მას. Ამ წინადადებაში მე რა თქმა უნდა ვარ სუბიექტი, იმიტომ რომ მე ვარ მოქმედი პირი. Წერ ეს არის მოქმედების აღმშვენელი სიტყვა, ანუ ზმნა. Წერილს, აი ეს წერილი არის პირდაპირი ობიექტი, ხოლო ვისთვისაც წერ. Წერილს ის არის ირიბი ობიექტი, ანუ მას ამ შემთხვევაში, რადგან მას წერ წერილს, მას არის ირიბი ობიექტი. Ცხადია, ასეთ შემთხვევაში განსაკუთრებულ ზმნებთან იქნება ეს ირიბი ობიექტი გამოყენებადი. Აი მაგალითად აქ მაქვს ჩამოწერილი ზმნები, რომლებთანაც გამოიყენება ირიბი ობიექტები და განვიხილოთ ეს ზმნები. Ცხადია, რომ ესენი ვთქვათ მაგალითად მიცემა ზმნა დარე. Მაგალითად მე ვაძლევ საჩუქარს მას, ხო? ან მე გაძლევ საჩუქარს შენ. Ნახეთ, მე სუბიექტი გაძლევს მას, საჩუქარი არის პირდაპირი ობიექტი, მაგრამ ეს საჩუქარი ვისთვის არის? შენთვის, ხო? ესე იგი შენ ხარ ირიბი ობიექტი. Ну შეთავაზებას მას ვთავაზობ, ვიღაცას ვთავაზობ, აი ეს ვიღაცა არის ირიბი ობიექტი, ანუ ეს შეთავაზება ვისთვისაც კეთდება, ეს არის სწორედ ირიბი ობიექტი. Offrire შეთავაზება, mandare გაგზავნა, portare მოტანა, წამოღება, consegnare G და N ერთად, ნუ consegnare მიტანა, restituire დაბრუნება, restare სესხება. Ასევე კომუნიკაციის ზმნები: parlare, laparagi, dire, თქმა, chiedere, შეკითხვა, rispondere, პასუხის გაცემა, scrivere, წერა, insegnare, სწავლება, spiegare, ახსნა და consigliare, რჩევის მიცემა. G და L ერთად L-ს ნიშნავს, ხო? L-ს გამოედგინეთ, consigliare, რჩევის მიცემა. Რა თქმა უნდა, ეს ყველა ზმნა არ არის, თუმცა ნაწილია ზმნების და აქ იმიტომ ჩამოვწეროთ, თქვენ შეგეძლოთ ჩახედვა და მიხვედრა გამოიყენება თუ არა ამ ზმნებთან ირიბი ობიექტი. Მოდით ახლა ვნახოთ თავად ეს ირიბი ობიექტის პირის ნაცვალსახელები. Აქაც ისევე როგორც პირდაპირი ობიექტის შემთხვევაში გვაქვს მახვილიანი ფორმა და ასევე უმახვილო ფორმა. მახვილიანი ფორმა წინადადებაში შეიძლება იჯდეს რამდენიმე ადგილას, სხვადასხვა ადგილას, მაგრამ ძირითადად ჯდება ზმნის შემდეგ. მაგალითად, თუ მინდა ვთქვა მე, რომ მარკო მელაპარაკება მე, ეს მახვილიანი ფორმა უნდა წავიღოს ზმნის შემდეგ, ანუ მარკო პარლა ა მე. ხა დაუკვირდეთ ერთ რამესო. ეს მახვილიანი ირიბი ობიექტის პირის ნაცვალსახელების წინ ზის აუცილებლად წინდებული. ნახეთ, პირდაპირი ობიექტის მახვილიანი პირის ნაცვალსახელები და ირიბი ობიექტის მახვილიანი პირის ნაცვალსახელები ერთი და იგივეა ყველგან. განსხვავება ის არის, რომ წინ ამათ უჯდება აუცილებლად წინდება. Რა თქმა უნდა, ამ შემთხვევაში გვიზის აწინდებული, შესაძლოა სხვა წინდებული იჯდეს, მაგალითად და, დი, პერ, სუ და ასე შემდეგ. ამას ჩვენ განვიხილოთ. Კარგით, მოდით განვიხილოთ ხა მარკო პარლა ა მე, ანუ მარკო მელაპარაკება მე. ეს აზრობრივად ნიშნავს, რომ ჩემთან საუბრობს, ანუ ის ლაპარაკი ჩემთვის არის განკუთვნილი, ამიტომ მე ვარ ირიბი ობიექტი. Marco parla a te, Marco გელაპარაკება შენ, ანუ შენთვის არის ეს ლაპარაკი და ამიტომ ხარ შენ ირიბი ობიექტი. Marco parla a lui, ელაპარაკება ვიღაცა მას, მამაკაცს.
Marco parla a lei, la parachema aveva già calmatos, ma se la parachema. Marco parla a noi, cioè in quella parachema, cioè in tansaurus, cioè in art, mi si muove come devi obiecti, amitom, cioè in tuisare, ganco tu lei saubari da, amitom, ma con la gamma, io e noti, ribi obiecti, da, e sarà il solito a noi. Marco parla a voi, cioè in tansaurus. Marco parla a loro, mat tan saupros, mat tan la paracops mat tan, e segi, eis quella, machviliani, polmis piris natal sahelevi, gdeba zmis shemde, udide shemde, ho ashirat man. E ho nahot umachvilo, e atona umachulos nishnos, tonica machvines. Atona, anu umachulo piris natal sahelevi, ჯდება ზმნის წინ აუცილებლად ისევე როგორც პირდაპირი ობიექტის პირის ნაცვალსახელები იქაც ხო ზმნის წინ ჯდებოდნენ აქაც ზმნის წინ ჯდებიან აუცილებლად ანუ თუ მინდა ვთქვა რომ მარკო ჩემთან საუბრობს უნდა ვთქვა რომ მარკო მიპარლა ანუ მე მელაპარაკება ჩემთან საუბრობს ის მოქმედება საუბარია ჩემთვის განსაზღვრული განკუთვნილი მარკო ტი პარლა შენ გელაპარაკება Marco li parla, ma se la parla che mamma cazzo vilazzas. Marco le parla, calbatos vilazzas, ma se la parla che va. Marco ci parla, cvengve la parla che va. Marco vi parla, cvengve la parla che va. Da aia cari uco gamuna cresi, Marco loro parla a sceizleba. Loro gada di sauzilebla zmisciende. Esa ris gamuna cresi porma. Da tutto quanto Marco parla loro e loro avevo zmnis shemde anu zmnis tin mas ver gamoiqene ekha tu davagvirdebit ai am formas da pirdapiri obiektis umakhlo piris natsvalsakhelebis formas chven shevamchnut rom isin zalyan gvananetvar tumsa svaobats aris svaoba aris mesame piris kholobiti ritsves mamrobits kheshi ak gvaqs lo da ak gvaqs li პირდაპირ ობიექტთან დედრობის ქეში გვაქვს ლა და ირიბ ობიექტთან ლე და ასევე სხვაობა არის აი ბოლოს მესამე პირის მრავლობითი რიცხვის ფორმაში აქ გვაქვს ლი და აქ გვაქვს ლო დანარჩენი ერთმანეთს ემთხვევა ამას ნუ კონტექსტიდან მივხვდებით პირდაპირზეა თუ ირიბ ობიექტზე საუბარი კარგი მოდით ახლა განვიხილოთ ასეთი რამე მაგალითები თუმცა მანამდე კიდევ მინდა ერთი რამე გითხრათ რა განსხვავება მახვილიანსა და უმახვილო პირის ნაცვალსახელებს შორის რა დროს ვიყენებ რომელს ჩვენ წინა გაკვეთილზე პირდაპირი ობიექტის მახვილიან და უმახვილო პირის ნაცვალსახელებს როცა საუბრობთ ვახსენეთ ეს განსხვავება და აქაც იგივეა ანუ რას ნიშნავს როდესაც აქცენტი გადადის ობიექტზე ანუ მინდა ხაზი გაუსვა რისთვისაც კეთდება ანუ ირიბ ობიექტს გაუსვა ხაზი ანუ ვისთვისაც კეთდება ეს მოქმედება ამ შემთხვევაში ვიყიდებ მახვილიან პირის ნაცვალსახელს ანუ აი მაგალითად მე წერ წერილს შენ აი შენ წერ სხვას კი არა ამ შემთხვევაში უნდა გამოვიყენე მახვილიანი პირის ნაცვალსახელი თუ უბრალოდ ინფორმაციას გაცვლი რომ შენ წერ წერილს მე წერ წერილს შენ მაშინ ამ შემთხვევაში გამოვიყენებ უმახვილს. აი აგერ მაგალითი მაქვს და მოდით განვიხილოთ. Ti scrivo una lettera. Scrivere, წერას ნიშნავს scrivere. Missi პირველი ფორმა არის scrivo, io scrivo. ჩვენ თვით რომ იტალიურ ზმნაში დევს სუბიექტური პირის ნიშანი, ანუ scrivo თუ თქვი, ესე იგი ნიშნავს რომ მე ვწერ ამ წერილს, მაგრამ ვისთვის ვწერ? Ну, ეს კიდევ საკითხავია. Una lettera, lettera წერილია, მდედრობითი სქესის არის, ამიტომ წინ una უჯდება მდედრობითი სქესის განუსაზღვრელი ნაცვალსახელი, ანუ წერ წერილს, მაგრამ ვისთვის წერ ამ წერილს? აი ეს ნაცვალსახელი მიმანიშნებს, რომ შენთვის წერ ამ წერილს, ანუ შენ ხარ ირიბი ობიექტი და ვიყენებ უბრალოდ გაწვი ინფორმაციას, რომ შენ წერ წერილს. ახლა მეორე წინადადება ვნახოთ. La scrivo a te e non a loro. ნახეთ? Scrivo ისე მე ვარ მოქმედი პირი, პირველი პირი და წერ. La ამ შემთხვევაში არის წერილის ნაცვალსახელი, წერილის ნაცვლად, მდედრობითი სქესის მესამე პირის. აი ეს la პირდაპირი ობიექტია. ჩვენ ხო ვთქვით რომ წერილს რომ წერ მე, აი ეს წერილი არის პირდაპირი ობიექტი. ამიტომ აი ეს la ჟის აქ. La scrivo a te, ვისთვის? შენთვის წერ ამ წერილს. E non a loro, მათთვის არ წერ.
non a loro, ma tu sarai, scen tu sarai, non potrei, non scenzi accenti, gagmo tamil, amton vigile, ma Julian Forest, ma tu sarai. Cari, te ne trent quitron, I am in debulis, non so se vuoi, gagmo, non so se in debule, vita moditaia, magari ti miseria, parlate di me. Parlare la paraxnishnaus, parlate, rameli forma, sari meore piris, mravlo biti forma, ho, mravlo biti piri. Anu parlate, anu akedan chansom tkvens laparakobt, magram vistan laparakobt, es unda aghnishnot, natsval sakhelit nakhet, vistan an vis shesakhet, am shemtkhvashi tu vikhmar di me, ai nakhet me, magram tu tsin dis daurtav, am shemtkhvashi nishnas chem shesakhet laparakobt, tkven parlate, tkven laparakobt chems shesakhet. Kho ai di me nishnas ro chem shesakhet. Ecco, non è che non è una cosa. Vai da lui, che tu hai fatto, non è che non è una cosa. Vai, e sai, zna andares, romelic asulas nishnaus, imsi meore piris holobitiri, suis porma, ho, io vado tu vai, anu, vai si chansom, shen midihar, magram tu da omate da lui, nahet, lui. That's in the house, that's in the bully, as Nishnostro, Shen Midhar, we had some mamma cat stan, it was so, and Midhar must stan. That's mamma cat's a bully's for a horror, that Luya. Tugi amas, Tagado, Tsarsu Droshi, Rogori Knebais Naked, Tsarsuli, Passato Prosimo, it's a mobile damhmar, Zmisada, Zmis Participio Passato, I under Zmis Participio Passato, Aris Andato. Da radganis mozraobas aghnishnavs, mastan chven miqvalet damkhmarezmnas SNS, kho? SNS-mis meore forma, kholobiti ritsqis aris sei, ioson tu sei, kho? Anu ai am sei an datoshi chans rom shen mikhvedi uko, shen tsakhvedi, magram vistan da lui, anu ai mastan. Da kitkhvis formas tu mivsem, mastan mikhvedi, mastan tsakhvedi, ai eseti Tarmani e Knebamas. Scendegiz in adadevaris, Marco mia parlato. Naho trasnishnos. A parlato, parlare, la paraxnishnos. Mi si participio passatoris parlato. Zin gamovi geneb damhmares nas averes. Ta ikneba a parlato. Es nishnos o mesame piris mholobit ritsuzekwak saubari. Aloe e Marcosia saubari. Marco mila paraka uke tsarsulshi. Mara. Vistani la paraca, ai cem tani la paraca, meme la paraca, amiche, da es me, mi zusta gdevas mi zina, in ahet, a parlato zinzis, anu Marco mi a parlato, Marco meme la paraca uqua. Scem de ghiaris, questa matita è per te, questa, gasso trasnishnos, cioè ne biti nasa sahele, cioè nuaxe ne tadre, questa matita, pancaria, anu es pancari, aris, Shen twis, eh? Asnatsuad wax per, per te, shen twis, espancari aris shen twis. Ai, esico trevan del cacatili, tres canuchle, trenuis obret, iribi obiettis, iris natsuad sahelevse, nahetragans hoeba, pida pida, iribi obiettis, iris natsuad sahelev shoris, nahetragros romel, pormas vikenef, machulios tu machulos, tam gargoli magaltevis garmechinet. Vi guardi shot, shirad vi meoro test prazevi, da meo, snellila da come ho sotto. Momo, se ho dramde a presto, arrivederci.